დიდი მაშონი. დიდი მაშონი. ვაიმე ღმერთო რა კარგია.皆さん。お好み焼きも来ました。ひなた見て、動いてるよね、これ。生きてるよ。動いてるよね。皆さん、乾杯。 ნახე როგორ უხდება. ნანო代わりにნამდვილი ოკონომიაკი. მოლოდინს გადააჭარბა და აი თან ჩვენს თვალწინ რო ხდება ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად საინტერესო. და რატო არ მაქვს ორი მოცილი? თუმცა არაჩვეულებრივი იყო ეს ყველაფერი. こんにちは、皆さん。テリチャンネルのテリです。ママです。いつも動画を見てくれてありがとう。სუშის მერე ვისი ჭამა გრინაში. ოკონომიაკის სწორად სახელი. 今日はですね、私たちは大阪に来てるので、ママはお好み焼きが食べたいって言ったから、大阪の食べ物ですね、お好み焼き。ここで食べたいと思います。ძალიან ძალიან მიყვარს და როდი შევძლოთ ის მივეცამ ერთის მიმართ. では行きましょう。ひなたは最近このお化けが好きになって、こんなクッキーを買いました。わー、すごいよね。ლამაზია. საათი რა მაგარია. そう、さっきは17時7分って書いてた。ここはピカチュウのポスターが見つけて、でも本当のピカチュウも見つけました。全部の駅にはエレベーターがあって本当に助かります。東京駅もかっこいいけど、大阪駅も結構かっこいいですね。ここはたこ焼きのクリスマスツリーも見つけました。これ全部食べたい。 ამ ხელა უნდა იყოს ერთეული. かわいいたこ焼きの店ですね。後でここも行きたい。私たちのお好み焼きの店、コナモンタロに着きました。აქ უნდა შევჭამოთ ჩვენ ოკონომიაკი დღეს. მაგარია. 中に入りました。როგორია აბა? ეს არ გახსოვდა რო აქ იწובה? ნუ აქ მოიტანენ და აქ შეგწვავენ ჩვენ წინ. მოლოდინი რო გაქვს თან და მერე კიდე ეს სუნები ეს ყველაფერი მერე გემრიელად რო შეჭამავ ყველაფერს ძალიან მაგარია. 外はいっぱい歩いてて、めちゃくちゃ暑いです。そしてここの前にも暖かくなるからもっと暑くなりました。皆さんは知らないと思いますが、ママにとって今日は初めての日本のお好み焼きです。私は一回ママのためにジョージアで作ったことはあります。そしてママはジョージアからめちゃくちゃ好きになりました。だから今は初めての本当の日本のお好み焼きです。 აი კომბოსტო მიყვარს ძალიან და შესაბამისად ალბათ ამიტომ უფრო ძალიან მომწონს კიდე. さあ、待ちましょう。 თუმცა საქართველოში რო შენგან გავსინჯე, მის შემდეგ ჩავიციკლი ამაზე, ძალიან მიყვარს და ძალიან გემრიელს აკეთებ და маინტერესებს აქ აი აქ ახლა როგორი იქნება. ポテトのコンソメはい、ありがとうございます。です。ありがとうございます。ママの歌。こちらにはイカ焼きです。牛すじ、そしてひなたのピピトです。 ეს რა არის მითხარი ახლა ხორცს ვხედავ, მაგრამ რა არის? აა საქონლის ხორცი არის, ეს იაპონური რაღაცა ისინი აქ.いただきます。საქონლის ხორცით არის. ხორცი არ არის საძიძგნი და საჯიჯგნი, რომელიც არ მიყვარს მე. და მე როცა ვცდილობ ხოლმე, თუ გახსოვს, რა და სახლში როცა ვაკეთებ ხოლმე, რბილად რო სულ ვცდილობ, რომ ისე იყოს, რომ რბილად, გემრიელად საღეჭი იყოს და ესეც ზუსტად ისეთია და ძალიან მომწონს. აი ეს მაინტერესებს კიდე ეს რაღაცა ხორცს გავს, მაგრამ ხორცს არ არის. სავარაუდოდ ეს იქნება კარგი ხრტილებისთვის და ძლებისთვის, ძვლოვანი ქსოვილისთვის. როცა ეს სტრუქტურა აქვს ხორცს, ანუ წებოვნებასავით, ხო? აი ესე როგორც ჟელესავით მასა, ეგეთი რაღაცები ყოველთვის კარგი არის ხრტილებისთვის, ორგანიზმისთვის. この歌覚えてる？ママが好きな歌。めっちゃ好きですよ、この歌ひなた。 აი რა გემრიელია. ესე იგი ეს მაინც ვერ დავასკვენით რა არის. კარტოფილის გამზადდება. კუჭისთვის არის კარგი. კარტოფილში რაღაცა აქვს შერეული კიდე სიმყარეს რო აძლევს და ღეჭვად ირღვა. ჩაუშინე. რა გემრიელია, საოცრება. ეს რვა ფეხა კი არა, კალმარის ფეხებია. უიმე დედა, რვა ფეხა რატომ მეგონა? ფეხები რო ერთი და იგივენაირები აქვს მაგიტო არ. რა მნიშვნელობა, გემრიელია ძალიან მინდა გითხრა. მე ისეც ორივე ფეხებიანებში გადის. მრავალფეხიანში. ნახე როგორ ხრამუნავს. ძალიან მიყვარს. საკვ საკო豚キムチです。ありがとうございます。 რა წერია იქ? ნიპონ არის იაპონურად იაპონია. ნიპონი ნიჰონი. ნიჰონ არის, მაგრამ ნიპონის დაძახება უფრო უყვართ ხოლმე.ここは皆さんのレストランの様子です。今は私たちとあちらにはもう一つのテーブルで誰かお客さんが入っていますけど、今は5時半ですけど、もう6時半でここ全部予約されているので、全てフルになります。私たちはここから1時間で出ないといけないです。こちらには私たちの豚キムチです。 ესეც გადმოიღე. შენ ხო გიყვარს კიმჩიც? და კიმჩიში არის გაკეთებული ძალიან ღორის მინდა კიმჩის ხორცი. გაკეთება ვისწავლო და სახლშიც გავაკეთო ხოლმე. და ეს ის პატარა საყვარელი რაღაცები ეს მოյանში არის. ხო, პატალები. 失礼します。ミックス焼きそばです。ありがとうございます。 ნუ რა მაგარია. მოიტანე კიდე. არა, ძალიან ჩემთვის ახლა უცხოა ესეთ რაღაცა ჩვენი ქარზე. ბუტა კიმჩი დაისკი. მე ჩავოიში? მაგრამ ცოტა ცხარია. აი ერთადერთი ცხარე რაღაცაა კიმჩი, რის ჭამაც შემიძლია. ここも暑いので、豚キムチは上から置いています。そしていつまでも熱々なので、とてもいいですね。冷たくならないからな。そしてこちらには焼きそばも来ました。 აბა მითხარი ხა სობა რა არის? ა ჩვეულებრივი ნუდლსი არის. რამენში რო არის ხოლმე იმის ნუ მე რამენიც გამახსენდა ეხლა. აცი აცი. ორა შემოვიდა ხალხი ნელა-ნელა. こちらにはお好み焼きです。でもこの店のスペシャル粉太郎焼きです。 აი ეს რა არის ეს პატარა ეს წითლები? ჯინჯერი? ჯინჯერი? კი. რატო გემოთი აი ეს სოუსი რო აქვს გიждები რა, რა ქვია ამ სოუსს დედა? ამას ტერიაკის აქვს მე მგონი. აუ ძალიან გემ, აი სოუსები ხო საოცრებები აქვთ აქ არ ვიცი რა. 切りましょうね。切りましょうね。 ვაიმე ღმერთო რა կարგია. არ უნდა ვისწავლო ამის გაკეთება. 見て皆さん。そう。 ვეღარ დავდე. ცოტა მუცკაშინე. არ უნდა იმღორ ჩემთან აშკარად. აჰა. ბუტანო ქირუნო გამოზოი. ტერი მასწავლე ამის გაკეთებას, ხო მასწავლი? კი. თან იმდენად მიყვარს კომბოსტო რომ მართლა ყოველ დღე გავაკეთებ და ყოველ დღე შევჭამ და თურს აღარ შევჭამ. ხო, მაგრამ ეს ჰენც დიეტურები არ არის მთლად. ოიში მეჩა ოიში. ちょっとだけオリジナルからはやっぱ違うよね。ეგ არის შენ რაც გიყვარს. ეს არ ხო ხა იმიტომ დამიკვირდა რომ იმას მაკარონი არ ქონდა. ეს მოასხი აქ. ბევრია შევჭამთ მას. お好み焼きも来ました。ひなた見て、動いてるよね、これ。生きてるよ。動いてるよね。 ესენი რა არის აი ეს პატარები? უბრალოდ ეს არის ცოტა ხრაწუნა არის ეგენი და კვერცხით რაიმეებით კეთდება. ტაკოიაკიში ცდებს ხოლმე ეგ. თამაგომონეすごい柔らかい。 აუ ძალიან გემრიელია ღმერთო. ახო. დაიჭუპირე? ხო. უი, ამას ყველიც ქონია თუ რა არის ეს შიგნით? კი. გადავიღებ თქვენის ნებართვით. აჰა. ხო. კაია? მმ. 生ビールです。あれ今日は რა?誰が頼მე შევკვეთე ეს. მე შევკვეთე. ჩემმა პირის რეცეპტორებმა მოითხოვეს, იცი? 今日はナノがいないから誰もビールが飲まないと思ってたのに。 მომიჯახუნენ. გამპაი. კაია? არ გინდა რომ გასინჯო ცოტა? ცოტას გასინჯა. იცი როგორ უხდება? მმ. チーズも入ってて、すごい伸び伸びしてる。 შენ რო გაკეთე ყველი უყავი? მე მგონი არ მიქნია. გემრიელი იყო. 私も授乳終わったので、皆さん乾杯。 ნახე როგორ ხვდება. ნუ კარგია. 何の代わりに。うわ、温かいものの後飲むと。乾杯。めっちゃ歯が冷たくなったわ。რა მოგწონს აბა ყველაზე მეტად ეხლა ამის გემოში? ეს სოუსი მის დამახასიათებელი. კომოსო მე ძალიან მიყვარს, მაგრამ ამ სოუსის გარეშე ამას ის გემო არ ზედმეტად შეგიძლია მოსხა თუ გინდა. მართლა, კი როგორ არა? და მაიონეზიც არის. ეს მაიონეზი და ეს არის შერეული. კი, მაგრამ აი ეს მინდა ეხლა მე. やっぱり美味しいな。私はよくひなたを面倒見てるとき、ママはタメラとナノたちには電話してる。ურეკავ ხოლმე ხო ხშირად მე რო ხან საქმეს ვაკეთებ, ხან ჰინატასთან. სულ 20 სულ ტელეფონში ვარ. დროის სხვაობას თუ არ ჩავთვლით, სულ ან ვურეკავთ, ან ვწერთ. მე ხანდახან ხან ვმუშაობ, ხან ამასთან ვარ სულ და ცალკე ოთახში ვარ ხოლმე. და როგორ არიან, რას შვებიან? ცოტა-ცოტას ვწერ ხოლმე მეც, მაგრამ ასე ხშირად ანუ ძალიან გასტრესილები არიან, მინდა გითხრა. და რაღაცნაირად აი სულ ვიძახი რომ დავგეგმეთ ეს მოგზაურობა და ყველა სიხარულით ველოდებოდით და ძალიან მიყვარს აქაურობა, ძალიან მომწონს, მაგრამ აი რაღაცა აკლია ამ ბოლომდე ვერ შეიგრძენი, ბოლომდე ვერ შევიგრძენი. ხო, მეც ეგრე ვარ. შესაძლოა შენ ჩემზე უარის მდგომარეობაში. ამასაც შეიძლება რომ მოვასხა? ამასაც შეიძლება რომ მოვასხა? ნეტა როგორ კეთდება ესソース。なんかやっぱり私のお腹がちっちゃくなった気がする。長い間ジョージアに行ってあんまり食べなくてお腹がちっちゃくなった。だから前みたいにいっぱい食べれないの。ちょっと練習が必要。 す。長い間オーブンで乗せてたからサクサクになって。 დალევ თუ დალევ? ダメダメ。私もお好み焼きは結構久しぶりですよ。ბოლოს ვჭამე მარტო რო ვიყავი ნანოსთან. მაგის მერე არ მიჭამია აქ. მერე. ნუ იმდენად ვიყავი გიოზაზე და სუშიზე გადართული, რომ დამავიწყდა. うん。美味しい。私はなんかめっちゃ懐かしい。これ食べるといつも広島を思い出す。初めて食べたのは広島でした。 დაკაი ცივი ლუდი აგერ დგას ამ ცხელთან და კიდე ისევ ისეთი ცივია შენარჩუნებული. ორნაირი ოკონომიაკი არის. ერთი ოსაკაში არის, ერთი ჰიროშიმაზე არის. და ცოტა სხვადასხვანაირად აკეთებენ. ერთში აი ესე ნუდლსები დევს, მეორეში არ დევს. მანდ იყო, მაგ ღამეს იყო მე რო საფულე დავკარგე მაღაზიაში. და მომცეს მერე მაინც. მაღაზიაში დაგვრჩა? ხო, ცალკე დახლი არის, რო ყიდულობ რო ჩაალაგო რაღაცეები. და რო ვალაგებდი გვერდზე დავდე და იქ დამჩა. მე რა 1-2 საათის მერე შევამჩნიე და გადავრეკე, გადმოვრეკე და ბოლოს მივაბინე რომ მანდ იყო.私は初日本を思い出すと本当に夢みたいでした。マジカルの世界で来た感じでした。なぜならその時は COVID もあって、外国人も日本人も外でめちゃくちゃ少なかった。და ის იყო რა ქვიაどういたしまして。ისე კარგად მახსენდება. აი მაგაზე მარტო მაგის შესახებ მინდა რომ ანიმე გავაკეთო, როგორი შეგრძნება იყო, იმიტომ რომ რო ხატავ მაინც იქ გადმოცემ, რანაირი შეგრძნება იყო. もちろん今も日本に来るとすごくすごく楽しい。でもなんか初めての思い出は本当にすごかった。ის არ მეგონა თუ შევჭამდით და კი შევჭამე.ママが見てない間に最後の一口のビール飲めますね。飲んじゃった。美味しいね、やっぱり日本のビール。これはサントリー、初めて聞きましたけど、このビールは。これも美味しいね。ママも待って。ა შენც მორჩი უკვე.ごちそうさまでした。 როგორი იყო შენთვის აბა? ია პირველად რო გასინჯე ნამდვილი ოკონომიაკი. მოლოდინს გადააჭარბა და აი თან ჩვენს თვალწინ რო ხდება ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად საინტერესოა. ხო, თან ეს რო ცხელია, რო დადებენ, აი საქართველოში რო ხდება ხოლმე მაგალითად რომ მოიტანენ და ცივდება. აქ სულ ცხელ-ცხელის ჭამა შეგიძლია და ეგ ძალიან კარგი არის. და რატო არ მაქვს ორი მოცილი? რომელი უფრო გემრიელი იყო, აბა ჩემი თუ ეს? მე შენი ძალიან გემრიელად შევჭამე, ანუ ვიტყოდი რომ შენი იყო გემრიელი, იმიტომ რომ იყო აბსოლუტურად სხვა პირობებში დამზადებული. სხვა ქვეყანაში დამზადებული და შეიძლება ახლა აქ ეს ყველაფერი აქაურია და აქაური გემოები აქვს და ვიტყოდი რომ შენი უფრო გემრიელი იყო ამ გადასახედიდან. თუმცაღა არაჩვეულებრივი იყო ეს ყველაფერი. ჩვენ რო სეხში გვაქვს ვრგვალი მაგიდა, ხო იცი დიდი. შუაში გავაკეთოთ გაზი დაそして焼肉とかお好みとか全部できるよね、ここで。面白い。ひなた、ママが買ったお化けのクッキーどう？好き？ひなたはクッキー食べたらお化けにならないのかな？でもちゃんとお化けになっお化けってどんな感じ？ひなた。こんな感じ。食べればあるやん。ひなたお化け初めての日本のビデオがアップロードされていますとコメントを読んでいます。そしてもちろん応援してるコメントもいっぱいあって面白いコメントもあります。誰かが今書いたよ。ノア君いつまでも泣き虫のままだとひなたちゃんに嫌われちゃう。ノアიმიტომ რომひなたノアはただひなたと一緒に行きたかったよ。二人ともその準備してた。一緒に日本に来る準備してたからね。急にスケジュールが変えてこうになっちゃった。ひなたはお化けのクッキーが食べ過ぎてお化けになっちゃった。私のひなた返して。 ლოყები გაეზარდა თუ მეჩვენება. ძალიან ბევრს ჭამს。ここはいつもテーマが変えるので、今回はウィケッドになってるね。ტრენდების მიხედვით და რაღაცა მაგის დიზაინის რაღაცებს აკეთებენ. ეს არის ერთი ფილმი არის ახლა. ნუ და ხომ ჯადოქრის ფორმაა როგორც ჩანს. კი. ここもそうです。აი ეს ფილმი არის იქ რო ჩნდება. აუ ხო ეს ფილმი ტრეილერი მაქვს ნანახი და 大阪のスクランブル交差点ですごい人が渡ってる。お店から出てきました。როგორ მოგეწონა აბა? განცხრობაში ვარ. მთელი ჩემი სხეულით ძალიან გემრიელი იყო მართლა. კიდე თუ გინდა რომ ჭამო. რა თქმა უნდა, ახლა მაგას შეკითხვა უნდა. ეხლა მაგალითად ოკონომიაკმა რამეს თუ გადაუჯოკრა, სუშიზე მეტად მოგეწონა? არა, სუში მაინც ყველაზე მეტად მომწონს. お好み焼きはめちゃくちゃ美味しいですけど、中にはカーボがいっぱい入って太りやすい食べ物です。いっぱい食べたらあかん。ママはリクルおじさんのパンめちゃくちゃ好きなので、近くに売ってるのでちょっとそこに通って、ママのためにリクルおじさんのパン買って、そしてその後家に帰ります。ではということで今日のビデオはここまでです。最後まで見てくれてありがとう。次のビデオでお会いしましょう。またね。リクルおじさんのパンも買いました。そして今から帰って家に食べます。皆さんにお知らせです。テリチャンネル初めてのファンブックが3月20日に発売予定です。初めて日本に来た思い出から、ナノ姉さん、ママ、エカ、それぞれの日本の思い出、そして私の家族や子供の頃の話もたくさん入っています。気になる方はぜひ概要欄をチェックしてください。ありがとうございます。